Netbooki პირველ კლასელებისთვის 15 სექტემბერს სასწავლო პროცესის დაწყებისთანავე კომპიუტერები საჯარო სკოლების ყველა პირველ კლასელს განათლების სამინისტროსგან საჩუქრად გადაეცემა. ბათუმის სკოლებში netbookები უკვე გადანაწილდა 1 სექტემბრის მონაცემებით. ქალაქის 27 სკოლაში 1904 პირველ კლასელია რეგისტრირებული. განათლების სამინისტროში აცხადებენ, რომ წელს netbookების ტექნიკური მახასიათებლები გაუმჯობესებულია. Technical parameters with Michel Uprogam, Jobesebulia, Casus, Asal, Sultan, Shedarabit. Ismosalebi, Romlebit, Irvela, or September, Charis, and Batumisajaros College, Matris, Netbook, Tamatabit, Mogianabit, Mirit. Netbook, Mosale, Skada, Semat, Othis, Ladit, Meothets, Mosales, Chebas, Arbitrebash.